რა ცვლილებები შედის კონსტიტუციაში და რამდენად მნიშვნელოვანი იქნება მოქალაქეებისთვის? თემას ვრცლად კონსტიტუციონალისტ მალხაზ ნაკაშიძესთან ერთად განვიხილავთ. მოგესალმებით ბატონო მალხაზ. მადლობა რომ გამონახეთ. მოწვევისთვის. რო ჩვენთან სასაუბროთ. ბატონო მალხაზ, რა ცვლილებები შედის კონსტიტუციაში და თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად მნიშვნელოვანი იქნება ეს ცვლილებები მოქალაქეებისთვის? Ну, მოგეხსენებათ, რომ საქართველოს პარლამენტმა მიიღო კონსტიტუციური ცვლილებები საქართველოს კონსტიტუციაში, ასევე მიღებული იქნა ახალი კონსტიტუციური კანონი აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის შესახებ და აქედან გამომდინარე აუცილებელი გახდა გარკვეული ცვლილებების განხორციელება აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის კონსტიტუციაში. შეიქმნა სამუშაო კომისია, რომელიც ახლა საჯარო განხილვებს აწყობს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ტერიტორიაზე, გამოქვეყნდა კანონპროექტი და ეს ცვლილებები ძირითადად შეეხება აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლების ორგანოების მოწყობას, ასევე უფლებამოსილებებს, რომელიც განისაზღვრა საქართველოს კონსტიტუციური კანონით, ანუ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის განსაკუთრებული გამგებლობის საკითხები რა იქნება და ამ კონსტიტუციური კანონიდან გამომდინარე აუცილებელია, რომ ეს ცვლილებები აისახოს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის კონსტიტუციაშიც. ეს ცვლილებები შეეხება ბევრ საკითხს, ვთქვათ, ეს არის ის კომპეტენციები ძირითადად, რომელსაც აქამდე ახორციელებდა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა, ნაწილი ამ უფლებამოსილებებისა ამოღებული იქნა, ვთქვათ, იმ ჩამონათვალიდან, რომელსაც საქართველოს კონსტიტუციური კანონი განსაზღვრავდა, ნაწილი დაემატა, ანუ ხდება ძირითადად როგორც ტექნიკური სახით გარკვეული ცვლილებების განხორციელება. ასევე ცვლილებები შეეხება ხელისუფლების ორგანიზაციას ავტონომიურ რესპუბლიკაში. ეს არის ძირითადი. და რა ხარვეზებს ხედავთ ამ ყველაფერში თქვენ? არა, ხარვეზები, ну, ზოგადად თუ შევაფასებთ ამ საკონსტიტუციო პროცესს, მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც დღეს დაისმის, თქვა, საზოგადოება კითხვებს ამას, ეს ეხება ძირითადად ავტონომიური რესპუბლიკის გამგებლობის საკითხებს. მოგეხსენებათ, რომ ზოგადად დღეს არის ტენდენცია მთელ მსოფლიოში ხელისუფლების დეცენტრალიზაციის, რეგიონალიზაციის და რაც შეიძლება მეტი უფლებამოსილებები, ანუ საკითხების გადაწყვეტის კომპეტენცია ადგილებზე უნდა კონდეს ხელისუფლებას. მიეცეს ეს უფლებამოსილება როგორც თვითმმართველობას, ასევე რეგიონალურ ხელისუფლებას, ასევე ავტონომიურ რესპუბლიკას და ამდენად ჩვენთვისაც მნიშვნელოვანია, რომ აი მოქალაქეებისთვის პირველ რიგში მნიშვნელოვანია, რომ უფრო დაბალ დონეზე ხალხთან ახლოს იქნეს მიღებული გადაწყვეტილებები და ამ მთელ ცვლილებებში ალბათ მოსახლეობისათვის ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება თუ რამდენად ეფექტური გახდება აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლების ორგანოები, რამდენად შეძლებენ ისინი მოსახლეობისათვის მნიშვნელოვანი საკითხების გადაწყვეტას და რამდენად წაადგება თვითონ მოქალაქეებს ეს გადაწყვეტილებები. თქვენ როგორ თვლით, რამდენად წაადგება ამ თვალსაზრისით ეს გადაწყვეტილებები? დიახ, არის საკითხები, რომელიც ჩემი აზრით შესაძლებელი იყო, რომ უფრო გაფართოებული იყო, თქვათ, ავტონომიური რესპუბლიკის კომპეტენციები, გამგებლობის საკითხები და ეს თვითონ აისახებოდა ყოველდღიურად მოქალაქეების ცხოვრებაზე. აი, თქვათ, დღეს ბევრი ცვლილებები შედის, შეიძლება გარკვეული დადებითი მომენტებიც იყოს ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლების მოწყობაში, ზოგადად, თქვათ, იქ მთავრობის ფორმირებას ეხება ეს, რაღაც კომისიების შექმნას, ვეტოს დაძლევას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ მოქალაქეებისთვის უფრო მნიშვნელოვანი ალბათ ის საკითხები, თუ რა საკითხების გადაწყვეტა შეძლებს ავტონომიური რესპუბლიკა ცენტრალური საქართველოს ხელისუფლებისაგან დამოუკიდებლად და ამდენად ჩემი აზრით ბევრი საკითხები ამოღებული იქნა ზოგადად ამ ჩამონათვალიდან, ავტონომიის გამგებლობის საკითხებიდან და შესაბამისად ის დღეს მომავალში მოუხდება ალბათ ავტონომიური რესპუბლიკას მუშაობა საქართველოს ხელისუფლებასთან იმისათვის, რომ გარკვეული უფლებამოსილების დელეგირება მოახდინოს ავტონომიური რესპუბლიკისათვის და ალბათ უფრო მნიშვნელოვანი იყო, რომ კონკრეტულად საქართველოს კანონის მიღების დროს განსაზღვრულიყო, თქვათ, რა გამგებლობის საკითხები იყო აჭარისთვის და არა ამ კონსტიტუციის მიღების შემდეგ. ანუ ჩვენ დღეს ვერ გავცდებით იმ კონსტიტუციურ კანონს, რომელიც საქართველოს პარლამენტმა მიიღო და დაადგინა, თქვათ, რა კომპეტენციები იქნება აჭარის ავტონომიური რესპუბლიკას. ანუ აჭარის კონსტიტუცია ამ ფარგლებს ვერ გასდევა, ვერ დაადგენს რაღაც ახალს, ასე ვთქვათ. ამიტომ ჩემი აზრით იმ საკონსტიტუციო კომისიაში, საქართველოს საკონსტიტუციო კომისიაში მუშაობის დროს იყო მნიშვნელოვანი ბევრი საკითხები ასახულიყო ამ გამგებლობაში. ეს რა არის, მაგალითად, ეს ეხება ტურიზმის, განათლების, კულტურის, სპორტის, სოფლის მეურნეობის სფეროს, ეს შეიძლება ეხებოდეს, ვთქვათ, ჯანდაცვის სფეროს და ასე შემდეგ. ანუ დღეს მიღებული ამ ცვლილებების შემდეგ გაჩნდა კონსტიტუციური საკითხების გადაწყვეტის კომპეტენცია იქნება ადგილობრივ ხელისუფლებას იმ შემთხვევაში, თუ ეს ყველაფერი დამტკიცდება.
Ანუ აქ ძირითადი ამ შემთხვევაში ძირითადი ცვლილება შეეხო მაინც აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის განსაკუთრებული გამგებლობის საკითხებს, ანუ კონსტიტუციურმა კანონმა დაადგინა, რომ აი იმ ჩამოთვლის სფეროებში, რომელიც უკვე ვთქვით ჩვენ, ამ სფეროებში აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა შეიძლება გადაწყვიტოს ნებისმიერი საკითხი, რომელიც არ შედის საქართველოს ხელისუფლების უმაღლეს ორგანოთა კომპეტენციაში, ან თვითმმართველობას არ მიეკუთვნება. ხო, აქედან გამომდინარე შესაძლებელია ნებისმიერი თემა იყოს, რომელიც ავტონომიური რესპუბლიკას რესპუბლიკისათვის მნიშვნელოვანი იქნება, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი იყო ჩემი აზრით განსაკუთრებული გამგებლობის საკითხები. განსაკუთრებული გამგებლობა ნიშნავს, რომ ავტონომიური რესპუბლიკის კომპეტენცია ამ საკითხების გადაწყვეტა და ამ საკითხების გადაწყვეტაში საქართველოს ხელისუფლება ვერ ჩაერევა მას, ხო? ანუ ის საკითხები, რომელიც იყო ვთქვათ ამ სტატუსში განსაზღვრული თავიდანვე, ვთქვათ ამოიღეს იქედან, ვთქვათ ტურიზმი, სოფლის მეურნეობა, სანიტარია, სახანძრო დაცვა, სამონადირიო საქმე, ასევე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების დაცვა და ასე შემდეგ. ანუ ეს საკითხები, რომელიც განსაკუთრებული გამგებლობიდან ამოღებული იქნა ავტონომიური რესპუბლიკიდან, რესპუბლიკის განსაკუთრებული გამგებლობიდან, ეს გარკვეულად შეიძლება მიუთითებს იმაზე, რომ ეხლა ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლებას მოუხდება მომავალში იმუშაოს საქართველოს ხელისუფლებასთან, საქართველოს პარლამენტთან, საქართველოს მთავრობასთან, რომ ამ სფეროში არსებული კანონმდებლობა, რომელიც განსაზღვრავს, რომ ამ სფეროში არსებულ საკითხების გადაწყვეტა მიეკუთვნება საქართველოს ხელისუფლების გამგებლობას, ეს საკითხები ამ საკითხების გადაწყვეტის დელეგირება მოახდინოს ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლებისათვის. ანუ გადმოსცეს ეს, შეიტანოს ცვლილებები ან კანონმდებლობაში და ასე შემდეგ. ამიტომ ალბათ უფრო მნიშვნელოვანი იქნებოდა, რომ თავიდანვე იმ კანონში განსაზღვრულიყო, რამდენად ფართო იქნებოდა, რამდენად მეტი საკითხის გადაწყვეტა ადგილზე შეეძლო ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლებას. რატომ ამოიღეს თქვენი აზრით ეს საკითხები რეგიონის კომპეტენციიდან? თქვენი აზრით ვისაწყობდა ეს ყველაფერი? არა, უბრალოდ ზოგადად არის ასეთ ტენდენცია, რომ ამას ჭირდება ზოგადად პოლიტიკური ნება უნდა არსებობდეს იმისათვის, რომ სახელმწიფოს ტერიტორიული მოწყობის საკითხი გადაწყდეს, ხო? ეს რა თქმა უნდა დაკავშირებულია საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის საკითხთან, მაგრამ მეც ვეთანხმები იმ მოსაზრებას, რომ უსასრულოდ არ შეიძლება ჩვენ ვთქვათ გასაგებია საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა უნდა აღდგეს და ეს რამდენ წელიწადში მოხდება წინასწარ ჩვენ არ ვიცით, მაგრამ საქართველოს დანარჩენი ტერიტორიული ერთეულების ტერიტორიული მოწყობა ალბათ უნდა გაკეთდეს და იგივე ავტონომიური რესპუბლიკასთან დაკავშირებით ეს უფლებამოსილებები, რომელიც უკვე არსებობდა კანონში, ალბათ უნდა დარჩენილიყო, ან კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობები უნდა მისცემოდა ადგილობრივ ხელისუფლებას, რათა აქ ადგილზე გადაეწყვიტა საკითხები, ხო? მოსახლეობას ეს აინტერესებს ამ შემთხვევაში და არა ნაკლებად აინტერესებს თქვა ხელისუფლების, ესეც მნიშვნელოვანია მთავრობასა და უმაღლეს საბჭოს შორის ურთიერთობა, მაგრამ მოქალაქეებს აინტერესებს, რომ მათ თქვა აღარ მოისმინონ ხელისუფლების, ადგილობრივ ხელისუფლებისგან, რომ მათ არ გააჩნიათ რაღაც კომპეტენციები და ამის გამო ისინი ვერ იღებენ გადაწყვეტილებებს ამ შემთხვევაში. ანუ ეს სფერო ჩემი აზრით შესაძლებელია გარკვეულწილად გაფართოებულიყო და უფრო მეტი შესაძლებლობა ქონოდა ადგილობრივ ხელისუფლებას, რომ ვთქვათ ადგილზე გადაეწყვიტა საკითხები და ამისათვის პოლიტიკური ნება არის აუცილებელი ჩემი აზრით პირველ რიგში, რომ ეს მოხდეს და მინაიდან საქართველოს პარლამენტმა ასეთი სახით მიიღო ეხლა ეს კონსტიტუციური კანონი ჩვენ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის კონსტიტუციაში. ეხლა კიშევიდან ცვლილებებს, მაგრამ აიმე განსაკუთრებულს ვთქვათ უფლებამოსილებების თვალსაზრისით ვერ დავადგენთ, ვერ გავცდებით იმ კონსტიტუციურ კანონს და ჩვენ ძირითადად შეგვიძლია ვიმუშაოთ ვთქვათ მთავრობის მოწყობა როგორ იყოს, მთავრობას როგორ ქონდეს ურთიერთობა უმაღლეს საბჭოსთან, როგორ უნდა აკონტროლოს უმაღლესმა საბჭომ მთავრობა და ასე შემდეგ. ბატონო მალხაზ, კონსტიტუციაში შესატანი ცვლილებების საჯარო განხილვები უკვე დაიწყო. გასული წლების პრაქტიკას რომ გადავხედოთ, რამდენად ხდებოდა მაშინ მოსახლეობის ინტერესების შენიშვნების გათვალისწინება და თქვენ როგორ ფიქრობთ? ხომ არ არის ეს ყველაფერი ფორმალური, თუ თქვათ იქნება ხალხის ამ შეხვედრებზე დასახელებული გამოთქმული შენიშვნების გათვალისწინება? დიახ, ესეც ერთ-ერთი საინტერესო საკითხი და მნიშვნელოვანია და საუბრობენ ამის შესახებ, რომ აი ნაწილი ამბობს ადამიანებს, რომ ეს არის სრულიად ფორმალური. მეორე, თქვათ, ხელისუფლება ამ შემთხვევაში გვეუბნება, რომ ეს ძალიან საინტერესოა და მოსახლეობას აქვს სხვადასხვა კითხვები. მე მართალი გითხრათ, ჯერ არ დავსწრებივარ ასეთ შეხვედრას. ახლა ბათუმში გამართება რამდენიმე შეხვედრა და ვფიქრობ, რომ დავესწრო და უშუალოდ ნახო ეს შეხვედრები, მაგრამ ზოგადად თუ ჩვენ გავიხსენებთ საქართველოს კონსტიტუციაში განხორციელებულ საკონსტიტუციო ცვლილებებს და ჩატარებულ სახალხო განხილვებს, რომელიც სრულიად ფორმალური იყო ჩემი აზრით და ბევრი სუბიექტი მასში არ მონაწილეობდა, როგორც პოლიტიკური პარტიები, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციები, არსებობდა სხვადასხვა კრიტიკული შენიშვნები ექსპერტების,
მათჩორის საერთაშორის ორგანიზაციების. Ანუ აქედან გამომდინარე ავტონომიური რესპუბლიკის კონსტიტუციაში შეტანილ ცვლილებებთან დაკავშირებით ეს განხილვებიც გარკვეულად მაინც ფორმალურ ხასიათს ატარებს, ხო? Და მით უმეტეს თუ გავიხსენებთ, რომ ეს კონსტიტუციური ცვლილებები, რომელსაც ახლა აჭარის უმაღლესი საბჭო მიიღებს, ის საქართველოს პარლამენტმა უნდა დაამტკიცოს ორგანული კანონით და საბოლოოდ პარლამენტის გადაწყვეტილებაზე იქნება თქვათ პარლამენტმა უნდა მიიღოს ეს ცვლილებები და თან ამავე დროს თავიდანვე არც ყოფილა ჩართული გარკვეული სუბიექტები ამ პროექტის მომზადებაში, ანუ არ ვიცით მაგალითად ვინ მოამზადა ეს პროექტი. Ანუ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის კონსტიტუციაში შესატანი ცვლილებების პროექტი, რომელიც ახლა საჯარო განხილვა მიმდინარეობს, ქართული ოცნების უმრავლესობის მიერ იქნა წარდგენილი ეს კანონ პროექტი, მაგრამ თავიდანვე არ ყოფილა არც კომისია შექმნილი და არც რომელიმე სუბიექტები, ექსპერტები, სპეციალისტები, არასამთავრობო ორგანიზაციები თუ მოსახლეობა პროექტის თვითონ შექმნაში არ ყოფილა ჩართული და ახლა ეს რაზე მიუთითებს ეს ყველაფერი? Ну, ეს მიუთითებს, რომ არ იყო ალბათ ინტერესი და თვითონ ეს პროცესიც ადასტურებს, რომ ეს არის შეიძლება იყოს ფორმალური პროცესი, ანუ მიიღოს უნდა ეს ცვლილებები ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესმა საბჭომ, რათა შემდეგ დაამტკიცოს პარლამენტმა და ეს გამომდინარეობს თვითონ იმ ცვლილებების იმ კონსტიტუციური კანონიდან, რომელიც უკვე პარლამენტმა მიიღო. Да, ამდენად მე ვფიქრობ ეს მაინც ფორმალური არის. მოსახლეობა ძირითადად გარკვეული არც არის, თქო, რა ცვლილებები ხდება. ეს კანონ პროექტიც გამოქვეყნდა და ორი კვირის განმავლობაში უნდა მიმდინარეობდეს, ხო, ეს ძალიან შეზღუდულადაში ხდება თვითონ განხილვები მოსახლეობასთან. თვითონ შეხვედრა ტარდება მუნიციპალიტეტში, რაც ალბათ საკმარისი, არ ვიცი, ამდენად არის. Да, თვითონ მოსახლეობაც რამდენად გაეცნო ამ კანონ პროექტს, ესეც კითხვა არის, ხო? ეს კანონ პროექტი გამოქვეყნდა საკანონმდებლო მაცნეს ვებგვერდზე, გაზეთ აჭარაშიც დაიბეჭდა, როგორც ვიცი, მაგრამ რამდენად ხელმისაწვდომი იყო და რამდენი დრო ქონდა მოსახლეობას, რომ გაცნობოდა ზოგადად ამ პროექტს, ან რამდენად ინტერესი აქვს მოსახლეობას ამ ანუ კონსტიტუციის მიმართ, ეს ანუ არსებობს გარკვეული აქვთ მოქალაქეებს ინტერესი. ნაკლები ინტერესი აქვთ მოქალაქეებს ზოგადად ამ კონსტიტუციური პროცესის მიმართ და ნაკლები ინფორმაცია ცოდნაც აქვთ ალბათ, ხო? და თქვენი აზრით, აი იმ შემთხვევაში თუ ცვლილებები შევა ძალაში, შეიძლება თუ არა ხელისუფლება თქვა მოქალაქეებისთვის საკითხების ადგილზე ეფექტურად გადაწყვეტას, რითი იქნება სასარგებლო ეს მოქალაქეებისთვის რომ შევაჯამოთ? აი ეს არის მთავარი კითხვა, რომ მოქალაქეები როცა უსმენენ ამ განხილვებზე ხელისუფლების წარმომადგენლებს, მათთვის მნიშვნელოვანია, რომ აი თქვა ამ ცვლილებებს რომ შეიტანს უმაღლესი საბჭო აჭარის კონსტიტუციაში, ამ შემთხვევაში თქვათ მოქალაქეებს ხულოს, შუახევის, ქედის ან ქობულეთის თუ ბათუმის აჭარის ტერიტორიაზე მცხოვრებ მოქალაქეებს რა სარგებლოს მოუტანს, რამდენად გაიზრდება მათი ჩართულობა ხელისუფლების განხორციელებაში, თქვათ ადგილზე რა საკითხებს გადაუწყვეტენ, ხო? ეს არის მნიშვნელოვანი და ამ შემთხვევაში ალბათ ამ კუთხით ძირითადად ეს საკითხები დამოკიდებულია მაინც საქართველოს ხელისუფლების გადაწყვეტილებებზე და ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლების უფლებამოსილებები მომავალში დამოკიდებული იქნება თქვათ რა კომპეტენციებს მისცემს საქართველოს ხელისუფლება აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკას და ამდენად ეს არის ერთ-ერთი მთავარი საკითხი, ამდენად ეფექტურად იქნება, მაგრამ საუბარი ძირითადად მიდის მაინც თუ როგორ იქნება მოწყობა ავტონომიურ რესპუბლიკის ხელისუფლების ორგანოების, ხომ თავრობა როგორ დაკომპლექტდება, თავრობას რა ურთიერთობა ექნება უმაღლეს საბჭოსთან და ასე შემდეგ. ანუ რეალურად იმისათვის რომ მოქალაქეებმა თავისთავზე იგრძნოს მოქალაქემ ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლების ეფექტურობა აუცილებელია გარკვეული უფლებამოსილებები ჰქონდეს ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლებას რომ ადგილზე გადაწყვეტოს ეს საკითხები. ამიტომ იყო მნიშვნელოვანი რომ ეს გარკვეული სფერო ამ საკითხებისა უფრო ფართოდ ჩამოყალიბებულიყო და გარკვეული დეცენტრალიზაცია მომხდარიყო ხელისუფლების უფლებამოსილებების რომ მხოლოდ საქართველოს ხელისუფლებასთან არ იყოს პირდაპირ კავშირში ამ საკითხების გადაწყვეტა. მადლობა ბატონო მალხაზ, წარმატებებს გისურვებთ. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს კონსტიტუციონალისტი მალხაზ ნაკაშიძე